გამარჯობა, დღეს ჩვენ ვითამაშებთ War Thunder-ს ტანკებით და დავიწყოთ. გიო, გიო. ხო. გამოგიგზავნი ეხლა, მოიცადე? კარგი. აი გამოგიგზავნე. მიდი მიიღე. გიო ეხლა მიიღებს და რო დაიწყება ჩაგერთებ. მივიღე. როგორც ხო აი ჩვენც დავიწყეთ. ცოტა გამიხსენე. როგორც ხედავთ, სახლში ქვია სოხუმი. ადი რა, ჩაგარკვევთ ამ რაღაც. არ დავიწყეთ. გიო, სად ხარ? აი გავიხედოთ. სახლში სოხუმი აწერია, აი დანახეთ. როგორ მოგწონთ ჩემი ტანკი საქართველოს დროშით, ა? მაგარია, გიოს ესეთი არ აქვს გახსნილი. ბატონ გიო გეიმს. კარგი, დავიწყეთ. წამო გიო, წეს თანე. გიო, აღნიშნული არის War Thunder-ში, მწვანედ რომ ვიცნოთ ეხლა ერთმანეთი. და გიოსთვის მე ვარ მწვანედ აღნიშნული. გიოს ზოზინა ტანკი ყავს და ვერ ვასწრებს. გავიხუდოთ სადა ხო არ დაგვეკარგა. ეგერე ცაციაშვილი T60-ით მოდის. Вражеские войска захватили точку. დავიწყებო მეგობრებო. ა დავაყაროთ ამამდე. მოკვდი. ზად მიხოდი, უნდა წავიდე. მაფეთქებენ, მაფეთქეს. კაი, ამაფეთქეს ტანკებმა. აი მეც დავიწყე ეს ტანკი გავხსენი 5 წამის წინ თუ 5 წუთი, რა ვიცი. და ვნახოთ როგორი არის ეს. ავნახოთ მის სახელწოდება. მას ქვია T-34 1942. აი, ლულა სწრაფად ტრიალებს, კი. ტენის ცოტა ნელა. მეგობრებო, ახლა მე ამაფეთქებ. კაი კაცო. კარგი ტანკია T-60 ვერ უთამაშობ. T-60 ვაფშე მოაშორე იმიდან. ყველაზე ბანძი ტანკია ამ თამაშში. აი მე ყველა მაგარი ტანკი ყავს. მე ჩემი ეხლა აი ეს ტანკი რო ვიყიდე ხო? აი 5 წუთის წინ გავხსენე და აი ეხლა რომ მოვრჩები ვიდეოს გადაღებას, უნდა ეს შევღებო საქართველოს დროშა. აგერ მტერი, მოკვდი! გავანადგურეთ. აი იმის უკან კიდევ დგას ვიღაცა. ე, რატო არ მოხვდა? ანუ მეგობრებო, ესეთი რაღაც შეგვიძლია დავმინოთ და არტილერია ისე დავუშვით. მოვარტყი. ძლივ. აი მოკვდა, გავანადგურეთ ორი. უკვე მოდით თვითონ ნავი ავიღოთ. აუ, რაღაცა მესროლა. ბომბავენ ახლა გიო, სად ხარ? მე ვდივარ. გიო, ზემოდან გესროლო? ტრა თვითმფრინავით ვარ, გიო. აა, დაქვრეტა. აი, აუ, რა დებილი ვარ, ამფეთქნი. აქ ბომბავენ. აი, დაგვიზიანდა. აუ, უკან დავიხიოთ ცოტა. F. ცოტა შევკეთდეთ. გიო, სად ხარ? მოდი რა ჩვენთან ახლოს. მე იცი სად ვარ? ამას ქვია? C-ზე ვარ. C წერტილზე მოდი. ვაიმე, ჩემ წინა ვარ და იბომბავენ.. ხო, უკან დავარტყამ ამას. ნიკო, დავარტყე და ამას. ე, სად გაქვს რა? აუ, რა დებილი ვარ, როგორ ავაცილე ნახე. ექვსიანი, აი მე არ ვერ ჩავაგრო. გადატანე დროს სანამ აუფეთქდი, მიდი. სანამ აუფეთქდით, მიდი. არა, მაინც ავფეთქდი. მეგობრებო. შენ რა შვები, ე? შენც აგაფეთქეს? ფუ. არ გაფეთქეს. მაგრამ მერე აი მეგობრებო, აი ასე უნდა შევაღებო ის ახალი ტანკიც. აი ეს როგორ მოგწონთ, ა წინ? მაგარი ნახატი აქვს. აი გვერდებზე ორივე მხარეს საქართველოს დროშა მაქვს და ესე დავახატავ იმ ახალ ტანკსაც. თუ გინდათ რომ შემდეგ ვიდეოში ყველა თვითმფრინავს ეხატოს საქართველოს დროშა, მომთხოვეთ ეს ვიდეოს ქვემოთ კომენტარებში ან და დაალაიქეთ. დიახ. ეს ვიდეო და მოიწერეთ რა თქმა უნდა ჩემს არხზე. აი მეც დავამთავრებ ვიდეოს გადაღებას, იმიტომ რომ უკვე ამ ტანკსაც აფეთქებენ. აი ეს ტანკიც ვთამაშობ და მოდით მოვრჩეთ ეს ვიდეო. და მოჩერდეთ ესე რომ დავმიზნოთ. ეგ რა გინდა? არა, აი ამიფეთქეს ჩემი ბოლო ტანკი. გემშვიდობებით ამას, კარგ ნახვამდის.